ძალიან დიდი მასა ადამიანების სტილიდანვე და ეს ერთადერთი პრობლემაა, რომლის დარეგულირება სამწუხაროდ ჩვენი მენტალიტეტის გამო ჯერჯერობით არ ხერხდება. რიგში დგომა რა ვიცი არა. რა შეეხება ბარასორ ბარათების შევსებას, კი არის ფიქსირდება ასეთი, თუმცა ყველა მოგვარებადია პრაქტიკულად, იმიტომ რომ სააგენტო მომართულია იმაზე, რომ ეს ასეთი პრობლემატური ბარათები სასწრაფო წესით, ასე ვთქვათ, ან შეიცვალოს, ან დაკორექტირდეს, ან ასე ვთქვათ, შემდეგ თბილისში განახდოს თვითონ სააგენტოში. და ეგ და 3000 მიწა დასამუშავებელი. მომწეს 6640 ლარი. ვიგინე სასუქები. სამლები, სიმინდის თესლი. ინვენტარი, ბარი, ფიცალი, ხორცხი. კაჭკე, ურიკე ვიღე. უნდა დავწესო მიწა დავამუშავო და ვიცე კარტოფილს და კომპოსტს. მე ვიყვანო სიმინდი.